ჩავთავ რა გველის თავს. ძალიან ხო. პირდაპირ ეთერში ვარ, ძალიან ხოთ. შვიდად, ძალიან ხო. კორეპულობის ფორმაში. და ძალიან ცუდი იქცევთ. კარგი, ბატონ სერგო. არაადეკვატურად იქცევთ. თქვენ არაადეკვატურად იქცევთ. არგუმენტები არა გაქვს. იწებთ ყვირილს. და კიდე ერთხელ ის რას არის 2x2 4 იმას ადასტურებ. თქვენ არც ერთი არგუმენტი არა გაქვთ. თქვენ შეგიძლიათ ყვირილი და ბატონ სერგო. ღავილი წინა გადასულ დღეებს. გაძირავ. გარდა ნაკლელი და არაკაც. ძალიან ხოთ. ძალიან ხოთ. ბატონ კობა. ძალიან ხოთ. ძალიან ხოთ რეკლამა.